თამაშობის ბოლოსკივ უბრუნდებით თბილისს და სტუდენტური პროტესტის კვირეულს. ახალგაზრდების ორი ნაკადი სააკაძის მოედანზე შეიკრიბა, საიდანაც სამწუთებში ერთიანი მსვლელობა რუსთაველისკენ დაიძრა. დეტალებს ნიკა საჯაია მოგუყვება. ნიკას ახალის ორ რამდენიმე წუთის წინ მიიღეს აქციის მონაწილეებმა გადაწყვეტილება, რომ სააკაძის მოედნიდან დაძრულიყვნენ რუსთაველის კამცირზე, როგორც აქციის მონაწილეებმა განაცხადეს. იყო რისკი, მათ სურდათ, რომ გარკვეული პერფორმანსი მოეწყოთ თბილისის მერიასთან, თუმცა საუბრობდნენ, რომ შესაძლოა ამას გამოეწვია პოლიციელების მხრიდან შესაბამისი რეაგირება და მათი დაკავება. ამავდროულად ტექნიკური უნივერსიტეტის ადმინისტრაციასთან მობილიზებულნი იყვნენ უცხო ადამიანები, რომლებიც ცდილობდნენ მათთან გარკვეულ, ასე ვთქვათ, ცუდ კომუნიკაციაში შესულიყვნენ, რაც აქ მყოფ ადამიანებს აძლევდათ იმის ხმის საშუალებას, რომ შესაძლოა ეს ყოფილიყო მიზანმიმართული პროვოკაცია და მათი აქტივობა გამოეყენებინათ ამისთვის. ამიტომ მიიღეს ახლა გადაწყვეტილება და უკვე მიემართებიან პარლამენტის შენობასთან, სადაც შეუერთებიან სკოლის მოსწავლეებსა და აბიტურიენტებს, რომლებიც ასევე აპროტესტებენ რუსული კანონის მიღებას. გამარჯობა. თუ შეიძლება რომ პირდაპირ ეთერში გადესაუბროთ, რატომ მიიღეთ გადაწყვეტილება მაყურებელსაც რომ განმარტოთ, რომ შეიცვალეთ ლოკაცია? იყო საუბარი გარკვეული მოსალოდნელ პროვოკაციებზე და რას აპირებთ ახლა? სტუდენტები გადავინას რომ პარლამენტის ტერიტორიაზე, ვინაიდან თავისი შინაარსობრივი დაწყვეტით ჩვენ მშვიდობიანი აქტივისტები გარკვეულ პროვოკაციებს ჰქონდა ადგილი, გამოშენ ახალგაზრდა რომლებიც ამბობდნენ, რომ ეს კანონი არ იყო რუსული. ჩვენთვის, ჩვენი თანამოქალაქეების უსაფრთხოება და მშვიდობის შენარჩუნება არის უპირველეს ყოვლისა. შესაბამისად, ვინაც პარლამენტისკენ და კვლავ გავაგონებ წვირის ჩვენს ხმას, არა რუსულ კანონს. კი, მადლობა. თქვენთანაც გავისაუბრებ, თუ შეიძლება, როგითხრათ მთავარი მიზეზი კიდევ ერთხელ, კვირეულია უკვე ახალი ტალღა, ესე დაანონს და თქვენი მხრიდან რა არის მთავარი სათქმელი და რას მოუწოდებით პარლამენტარებს? კი ბატონო, მთავარი სათქმელი რაც არის, შემოგხედეთ. იმის და მიხედავთ, რომ გვაშინებთ, იმის და მიხედავთ, რომ ცდილობთ ყოველდღე რაღაც პროვოკაციებს წამოგვაგოთ, ისე რომ ჩვენ უკან არ დავიხოთ. ჩვენ ვიბრძვით ჩვენი მომავლისთვის და ერთი რაღაცა თავისუფლებისთვის მებრძოლ ადამიანს ვერ დაამარცხებ. ჩვენ გსურს თავისუფლებ და ამისთვის გავაკეთეთ ყველაფერს, რაც არ უნდა. სათო უბრალოდ გეტყვით, რომ კოზი ჩაგივარდება ნაცარში. ჩვენ დანებებას არ ვაპირებთ, რადგან ჩვენ ვართ ქართველები და აქ გავართ საქართველოს მომავალი და საბოლოოდ უბრალოდ საქართველოს გავუმარჯოს რუსეთის გარეშე. დიდი მადლობა. ასეთია განცხადებები, ასევე დაანონს და უკვე ხვალინდელი გეგმაც. ხვალ სტუდენტები ისევ შეიკრიბებიან 18 საათზე მეტრო რუსთაველთან და როგორც თავად ამბობენ, ამის შემდგომ უფრო მეტი დეტალი გახდება ცნობილი ხვალიდან აქტივობებთან დაკავშირებით.